იმისთვის რომ დაურეგისტრირებელი მიწები არ გვექცეს თავის ტკივილად, მოდით ამ საკითხსაც მიმსჯელოთ და უფრო ზუსტად აგვიხსნის ჩვენი სტუმარი. დასაწყისში გეტყვით, რომ ქვეყანაში არსებული მონაცემებით მიწების 1/3 არის დაურეგისტრირებელი და ზუსტად ამას ემსახურება ახლა ის პროცესი, რომელსაც საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო იწყებს, რომ 2024 წლის ბოლომდე ეტაპობრივად მოხდეს უზრუნველყოფა ასეთი ტიპის მიწების სისტემური რეგისტრაციის. ახლა როგორ მოხდება ეს პროცესი, ვისთვის არის, როდემდე იქნება ვადები და მოქალაქეებმა რა უნდა გაითვალისწინონ, ამის შესახებ უფრო ზუსტად აგვიხსნის და ისაუბრებს ჩვენი სტუმარი, საჯარო რეესტრის თავმჯდომარე ბაჩო თორთლაძე, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ მოქალაქეს დააინტერესებს ახლა ეს თემა და მოდით უფრო ზუსტად გვითხრათ, ვისთვის არის ეს პროცესი, ვის უნდა მოჭრას ახლა ყური აი ამ ინფორმაციამ. მე მგონი ძალიან დიდი ინტერესი იქნება, ხო, ამ თემის მიმართ. გისმენთ ჩვენ. მოგესალმებით, გამარჯობა. ქვენს ტელემაყურებელს ნება მიმოძეთ, რომ პირველ რიგში პატარა შესავალი გავაკეთო იმისთვის, რომ მაყურებლებისთვის გასაგები იყოს საერთოდ რა პრობლემაზე ვსაუბრობ. როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი და დაიწყო მიწების განკერძოება, პრივატიზაცია, სამწუხაროდ ეს პროცესი რიგი ხარვეზებით წარიმართა. შედეგად ჩვენ მივიღეთ ამ პროცესის რამდენიმე ციკლი და ადამიანები, რომლებიც ფაქტობრივად ფლობდნენ მიწის ნაკვეთს, დარწმუნებული ვარ, თქვენც ალბათ ბევრ ასეთ ადამიანს იცნობთ, რომლებსაც აქვთ ნაკვეთი წინაპართა გადატოვებული, თუმცა ეს ნაკვეთი არ აქვთ რეგისტრირებული. საქართველოს კანონმდებლობით იმისთვის, რომ საკუთრების უფლება იყოს აღიარებული, საჭიროა კონკრეტული ნაკვეთის რეგისტრაცია საქართველოს იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში. აბსოლუტურად მართებულად ძალიან 1/3 რომ 1/3 ამაში არ შედის ოკუპირებული ტერიტორია, ამაში არ შედის კიბატონი, რომელიც არ არის დარეგისტრირებული და შედეგად რა პრობლემებს ვაწყდებით? ვაწყდებით იმ პრობლემას, რომ მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი, დაახლოებით საუბრობთ 1 მილიონამდე ოჯახზე, გამოთიშულები არიან ეკონომიკური აქტივობებიდან. მათ არ აქვთ შესაძლებლობა, რომ აღნიშნული მიწა გამოიყენონ აგროტურიზმის ან მაგალითად სხვა ტიპის ეკონომიკური აქტივობის განსავითარებლად. შესაბამისად, ეს არის ის დანაკლისი, რომელიც ადგება ქართულ ეკონომიკას. მაქვს და თან არ მაქვს. ესეთი რაღაც გამოდის პრაქტიკულად. ვერ იღებთ გრანტს, ვერ იღებთ CESC-ს, ვერ ავითარებთ. იმიტომ რომ არ აქვს რეგისტრირება. იმიტომ რომ არ არის რეგისტრირება. ეს რას ნიშნავს, აი სისტემური რეგისტრაციის პროცესი, ეს რომ უფრო ზუსტად ავხსნათ? საქართველოში არსებობს მიწის რეგისტრაციის ორი ტიპი: სისტემური და სპორადული. სისტემურია რეგისტრაცია, როდესაც სახელმწიფო საკუთარი ინიციატივით, ამ შემთხვევაში სრულიად უფასოდ, მიდის მოქალაქესთან, უზრუნველყოფს მას მიწის ნაკვეთს, მოიძიებს ყველა შესაბამის დოკუმენტს, რომელიც დაცულია ცალკეულ არქივში და ურეგისტრირებს ფარს. ხოლო სპორადულია. მოდი, ბოდიში, რო იყოს გასაგები, ეს შესაბამის დოკუმენტები უნდა იყოს შემდეგი: შეიძლება Google Map-ზე ზემოდან გადაღებული ფოტო, სადაც ჩანს ფუნდამენტური ნაგებობა, შესაძლებელია რაიმე ტიპის რეგისტრაციის, თუნდაც კომუნალურის გადახდის ძველი ქვით არის ან მეზობლის ცნობა. აი ესეთი დოკუმენტაცია ასაჯირო, ხო? კანონმდებლობა იცნობს ძალიან ფართო ჩამონათვალს იმ დოკუმენტებისა, რომელთა გამოყენებითაც შესაძლებელია რეგისტრაციის განხორციელება. ერთ-ერთი მაგალითად გახლავთ მიღება ჩაბარების დოკუმენტები, რომლებიც 90-იან წლებში გაიცა. ასევე გახლავთ საგადასახადო სიები, ასევე საკომლო ჩანაწერები, რომლებიც იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში ინახება და ამ დოკუმენტების გამოთხოვა სისტემური რეგისტრაციის პროცესში თავად იუსტიციის სამინისტრო უზრუნველყოფს. შესაბამისად, სისტემური რეგისტრაციის მთავარი ხიბლი სწორედ ის გახლავთ, რომ მოქალაქეებს არ უწევთ რაიმე აქტივობის განხორციელება იმისათვის, რომ დაირეგისტრირონ მიწა. დიახ, ესე იგი, ეხლა რომ გავმიჩნოთ, თქვენ ისაუბრეთ სისტემური რეგისტრაციის რაციაზე, რომელიც როგორც თქვით, ესე იგი სახელმწიფოს ინიციატივით სრულიად უფასოდ სახელმწიფო იღებს თავის თავზე ამ პროცესს, ხო ესეა? აი ხა ეს სპორადული მეორე ტიპის რეგისტრაცია? სპორადული რეგისტრაცია არის პროცესი, როდესაც ინიციატივას აღძრავს თავად მოქალაქე. მოქალაქე საკუთარი ხარჯებით აზომავს მიწის ნაკვეთს, თავად უნდა მოიძიოს დოკუმენტაცია და განაცხადით მიმართოს საჯარო რეესტრის საკადასტრო აზომვას, რასაც ეძახით, ეს იგულისხმება, ხო? დიახ. და უკვე ის პროცესი გახლავთ ფასიანი საქართველოს კანონმდებლობაში. და აი სისტემური რეგისტრაცია, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, აი ეკარო ამბობდა, ეს საქართველოს თელ ტერიტორიაზე არის? რა არეალს მოიცავს? კარგი შეკითხვა. საქართველოს იუსტიციის მინისტრის ბრძანებით 2022 წლის 1 იანვრიდან დაიწყო ეს პროცესი. პროცესი მოიცავს 59 მუნიციპალიტეტს. ეს არის პრაქტიკულად მთელი საქართველო გარდა 5 თვითმმართველი ქალაქისა და ოკუპირებული ტერიტორიის. ვინაიდან თვითმმართველ ქალაქებში საკადასტრო დაფარულობის ხარისხი, ანუ რეგისტრირებული მიწის რაოდენობა ისედაც მაღალია, არ ჩაითვალა მიზანშეწონილად, რომ ამ არეალებშიც გამოცხადებულიყო, მაგრამ ეს პრაქტიკულად მოიცავს მთელ საქართველოს. როგორც აღნიშნით, ეს არის უფასო პროცესი და პრინციპი გახლავთ შემდეგნაირი: ყოველი წლის განმავლობაში პროცესი არის 3 წლის ვადით განსაზღვრული 22, 23 და 24 წელს.
თითო წელს სახელმწიფო ამ 59 მუნიციპალიტეტის ერთ მესამედს აზომავს და ურეგისტრირებს შესაბამის ქალაქს. რაც ადრე ჩვენ უნდა გვეწვალა და ფული გვეხადა და ამზომელი გვენახა და მიგვეყვანა და კოდი მიგვენიჭებინა, ეხა ეს ყველაფერი არის უფასო. მთავარი ინიციატივა როგორ უნდა მოვიდე? მე მსურველი თქვენამდე უნდა დავრეგისტრირდე თუ რა უნდა ვქნა? Absolutorat martebulat aghnishnet rom is sirtulebi rats ukavshirdeboda am proces tsruliat chaixsna da upro metits mokhalakebs zalyan didi komforti akt am processhi shekhnuli da ratomat ar uzeus arsad mosva isini kholod unda daelodon sajaro restresernul sagitos chven miwalt mas sa ani es aris is mizezi ratomat sheileba me ar dabelodo sakhmtsipos da sistemu registratsias da avirchio sporaduli di ekh rogoris batuma nikolas tamidis am shemtkhovshi muhammedtan sajaro restresernul sagito midis am მოქალაქესთან, თუმცა თუ მოქალაქეს აქვს სურვილი, რომ იმ განრიგისგან დამოუკიდებლად, რომელიც განსაზღვრულია სამინისტროს და გეჩქარებათ, ასეთ შემთხვევაში არსებობს სპორადული რეგისტრაცია. Და თვითონ მოვაგვარო ეს ყველაფერი აზომვები იქნება, დოკუმენტაცია თუ ასე შემთხვევაში. თუმცა ეს დაკავშირებულია დამატებით ხარჯს. მაგრამ ეხლა რო გავრცელდა ხმა, რომ არიქა ამტკიცებენ მიწებსო, რა საიმედო ტურის გადასაღებად, სადაც დავდივარ სოფელ-სოფელ, სულ ყველგან შემოღობილი აქვთ ბუჩქები, ეზოები, ოთხი ხეა და თვითნებურად ცდილობენ, რომ ამ პროცესში მიიღონ მონაწილეობა. თქვენ განსაზღვრავთ იმას, რომ რა მართლა მისი იყო და რა გუშინ შემოღობა? Ძალიან კარგი შეკითხვა არის. საერთოდ ნახე რა кайკეთ. საქართველოს კანონმდებლობა მიწის რეგისტრაციის ორ სახის ითვალის. ერთი არის მოცემულობა, როდესაც ადამიანი მართლზომიერად ფლობდა მიწის ნაკვეთს, რას ნიშნავს ეს, რომ თავის დროზე საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ სახელმწიფო მასზე განკარგა ეს მიწის ნაკვეთი, გადასცა საკუთრებაში, თუმცა ეს არ ქონდა დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში. მეორე არის მოცემულობა, როდესაც 2007 წლამდე მართალია მას არ ეკუთვნოდა ეს მიწის ნაკვეთი, თუმცა დაიკავა და ფლობდა. ასეთ შემთხვევაში სახელმწიფომ დაუშვა საგამონაკლისო წესი და 2007 წლამდე დაკავებულ მიწის ნაკვეთებზე დასაშვები გახდა. როგორ ამტკიცებს, რომ 2007 წლამდე ქონდა? ეს არის ძალიან კომპლექსური პროცესი, სადაც რომელშიც ძალიან მრავალ ბევრი ფაქტობრივი გარემოება უნდა იყოს გამოკვლეული. ორი წუთი დაგვრჩა და იქნებ მოვასწრო. კი ბატონო, მათ შორის ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ორთოფოტო, რაც თქვენ ძანეთ საჰაერო გადაღების თუ დასტურდება რომ 2007 წელს ამ ადამიანს გააჩნდა ეგ საცხოვრებელი ნაგებობა ან სხვა ტიპის ფართი, ასევე თუ არის მაგალითად მრავალწლიანი კულტურები და დასტურდება რომ ამ ადამიანის მიერ არის ეს დათესი. ამ ვიდეიდან ორი წუთი დაგვრჩა, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევი და თქვენ იმ რესურსების შესახებ რომელიც გამოყენებული არის საქართველოს სახელმწიფომ გამოყო 120 მილიონი ლარი ამ პროექტისთვის. არის ძალიან მასშტაბური პროექტი, 465 ამზომელი და 500 უძრავი ქონების რეგისტრატორი არის პროცესში. ანუ ამდენი ხალხი დასაქმდა, 465 ადამიანი დასაქმდა, თან ასე ვთქვათ მოთხოვნა საკვალიფიკაციო იყო ძალიან პატარა, პრაქტიკულად სკოლის დიპლომი იყო საკმარისი იმისთვის რომ პროფესიას დაუფლებოდა ადამიანი და ძალიან ბევრი ადამიანი დაეუფლა ამ პროფესიას და დღეს უკვე საკმაოდ მაღალ ანაზღაურებადი პროფესიონალი. ანუ საჯარო რეესტრმა დაიმატეთ ეს რესურსი რომ ეს პროექტი განხორციელებულიყო? დიახ, საჯარო რეესტრმა დაავიყვანეთ ადამიანები რომელთა ტრენინგი უზრუნველყავით და ასევე ისინი გახდნენ სერტიფიცირებული. როდემდე გვაქვს შანსი რომ ეს პროცესში მივიღოთ მონაწილეობა? როდის თავდება? გულისხმობთ რეგისტრაციის პროცესს თუ აყვანის პროცესს? რეგისტრაცია გაგრძელდება 2024 წლამდე და მოქალაქეებს 3 წლის განმავლობაში საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ განსაზღვრული გრაფიკის შესაბამისად ექნება შესაძლებლობა რომ ისინი დახდნენ საჯარო რეესტრს და მიიღონ ამ პროცესში მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა. რეესტრი თვითონ ვიღო, მთავარია რომ ხალხები ადგილზე დაგხვდნენ და ერთს დავამატებ მხოლოდ ემიგრანტებთან დაკავშირებით. ემიგრანტებსაც აქვს შესაძლებლობა რომ ამ პროცესში მიიღონ მონაწილეობა დისტანციურად ნების გამოვლენით, ან თუ მათი ოჯახის წევრი ან ნათესავი დახვდება საჯარო რეესტრს ადგილზე, ესეც საკმარისია. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, მოწვევით. ჩვენი სტუმარი გახლდათ საჯარო რეესტრის თავმჯდომარე ბაჩა თორთლაძე, რომელიც ისაუბრა იმ პროცესზე, რომელიც უკავშირდება დაურეგისტრირებელ მიწებს და აი ახლა იწყება ეს პროცესი 2014 წლის ბოლომდე გაგრძელდება, ასე რომ იჩქარეთ ჩადექით ამ ასე ვთქვათ რიგში, სახელმწიფო იღებს ამ ყველაფერს თავის თავზე და დაირეგისტრირეთ თქვენი მიწები. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ასეთი იყო იმედის დღე დღეს.